გამარჯობა, მე ვარ გიგი, სოციალურ მედიის ლექტორი ციფრული ინდუსტრიის აკადემიაში. დაგიბრუნდით მეორე ეპიზოდით და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ იმ ოთხ ეტაპზე, რომლის საშუალებითაც შენ შექმნი წარმატებულ Facebook რეკლამას. პირველი ეტაპი ეს არის ბრენდის ცნობადობის გაზრდა. სანამ მომხმარებელს პროდუქტს შესთავაზებ და გააცანი საკუთარი ბრენდი. მომხმარებელმა უნდა იცოდეს ინფორმაცია შენი ბრენდის შესახებ. ამისათვის შექმნი უნიკალური კონტენტი, რომელიც განსხვავებს შენ სხვა ბრენდებისგან. მაგალითად, აწარმოე ვიდეო კონტენტი, ბლოგ პოსტები, რჩევები და სხვა. მეორე ეტაპია ინტერესი. მას შემდეგ, რაც მომხმარებელს უფრო ლოიალური დამოკიდებულება გაუჩნდება შენი ბრენდისადმი, შენ შეგიძლია შეუდგე სტრატეგიის შემუშავებას. Facebook-ს აქვს ფუნქცია, რომლის დახმარებითაც შეგიძლია გაფილტროს სამიზნე აუდიტორია და რეკლამის მეორე ეტაპი მხოლოდ იმ კონკრეტულ აუდიტორიაზე გაუშვა, რომელმაც შენი პირველი ვიდეო ნახა. დამატებითი ნდობის მოსაპოვებლად შეგიძლია გამოიყენო ვიდეო, სადაც ის ადამიანები საუბრებენ საკუთარ შთაბეჭდილებებზე, რომლებმაც უკვე შეიძინეს შენი პროდუქტი ან სერვისი. მესამე ეტაპია ბენეფიტები. შესთავაზე მომხმარებელს უფასო რესურსები, საინტერესო სიახლეები, სპეციალური შეთავაზებები და დამატებითი უფასო სერვისები. მსგავსი ტიპის აქტივობებით შენ უფრო ლოიალურს გახდი მომხმარებელს შენი ბრენდის მიმართ. და ბოლო მეოთხე ეტაპია შეთავაზება. მას შემდეგ, რაც მომხმარებელმა გაგიცნო, ინტერესი გაუჩინე, ლოიალურობა ამაღლე და მიიღო ყველა ბენეფიტი შენგან, ახლა კი შეთავაზების დროა. შესთავაზე პროდუქტის შეძენა სამიზნე აუდიტორიას, რომელმაც ზემოთ აღნიშნული სამი ეტაპი გამოიარა, რაც დარწმუნებული ვარ უფრო გაგიცნის გაყიდვების კოეფიციენტს. თუ გინდა რომ პრაქტიკაში ისწავლო ეს ყველაფერი, ციფრული ინდუსტრიის აკადემია გთავაზობს სოციალური მედიის კურსს, რომლის ლინკიც აღწერაშია. დროებით, მომავალ შეხვედრამდე.